მოგესალმებით ეთერში 100 TV-ს საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მაგდა ხვიჩია გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით აბსტრაქტული სტანდარტების და რეგულაციების ქაღალდზე დაწესებით საქართველოს ევროკავშირში არავინ მიიღებს. ამის შესახებ ღარიბაშვილმა პარლამენტში ფრაქცია ქართული ოცნების ხდომაზე განაცხადა. როგორც ღარიბაშვილმა აღნიშნა, საქართველო მგონივრული ნაბიჯები უნდა გადადგას საერთაშორისო ბალანსში ღირსეული ადგილის დასამკვიდრებლად. ვაღიაროთ, ჩვენი გამოწვევაც არის, რომ სახელმწიფოსგან ზოგიერთ შემთხვევაში სათანადო პასუხი არ გაეცა მარგინალური ძალების მიერ ორგანიზებულ ძალადობას. ეს განცხადება პარლამენტის ტრიბუნიდან პრემიერ-მინისტრის პოსტზე წარდგენილმა ირაკლი ღარიბაშვილმა გააკეთა, რომელსაც ფრაქცია ქართული ოცნების ფორმატში უსმენენ. ღარიბაშვილმა უმრავლესობის წევრებს მიმართა, რომ რადიკალიზმი, დესტრუქციულობა დღევანდელ რეალობაში პოლიტიკად სახდება, ხოლო ძალადობა გმირობად. ღარიბაშვილმა განაცხადა ისიც, რომ საზოგადოებას უნდა შეექმნას ძალვადიანი პერსპექტივის მკაფიო სურათი და რწმენა იმისა, რომ საერთო შრომით უკეთეს მომავალს ეყრება საფუძველი. პრემიერობის კანდიდატის თქმით, ასეთ შემთხვევაში მარგინალური პოლიტიკოსებად წოდებული ინდივიდები მხარდაჭერას ვეღარ პოვებენ. ქართული ოცნების დეპუტატის მიხეილ სარჯოლაძის განცხადებით პოლიტიკური პოლარიზაციის განმუხტვისთვის ყველა კონსტიტუციური შეთავაზება ქართული ოცნების მხრიდან დაყენებულია და ახლა ოპოზიციის ჯერია. ამასთან სარჯოლაძის თქმით საუბარი იმაზე, რომ მართველი გუნდი მოლაპარაკებებს რაიმე ფორმით ხელს არ უწყობს არასწორია. ამასთან რაც შეეხება ოპოზიციის განცხადებებს დიალოგის თაობაზე, სარჯოლაძე ამბობს, რომ ულტიმატუმის დაყენების გზით მოლაპარაკება არ არის. საუბარი იმაზე, რომ ჩვენ მოლაპარაკებები არ გვინდა, არის აბსურდი. ჩვენი მხრიდან ძალიან ბევრი დათმობა იყო და იქნება ოღონდ იმ ჩარჩოებში, რასაც ქვია ქართველი ამომრჩევლის ნების შესრულება. ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გურამ მაჭარაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა. მისი თქმით, თუ ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ არჩევნები გაყალბდა, ამის დადგენის საუკეთესო გზა არის საგამოძიებო კომისიაში ოპოზიციის მონაწილეობა. მისი თქმით, ქართული ოცნება მზად არის მოლაპარაკებისთვის, თუმცა იმ ფორმატში, რომ მოხდეს 2 მილიონზე მეტი ამომრჩევლის ნების გამოხატვა და საარჩევნო კოდექსზე მუშაობა. ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის გავრცელების აღკვეთისა და პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 618 ფაქტი გამოვლინდა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროდან იუწყებიან, პოლიციამ ადმინისტრაციულ სამართალდამხოვათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად 99 ფიზიკური პირი დააჯარიმა. გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდამხოვათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად 519 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თეა ახვლედიანის განცხადებით საქართველოს ხელისუფლება ყველა ბერკეთს იყენებს იმისთვის, რათა საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში რეგულარულად დადგეს ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანების უფლებების უხეში დარღვევის ფაქტები. მისი თქმით, მოსახლეობა არ უნდა განიცდიდეს უკანონო ქმედებებს და არ იყოს მიმდინარე ოკუპაციის მსხვერპლი. შრომის ბაზარზე დეფიციტია კონკრეტული პროფესიებისა და სპეციალისტების, ამიტომ მნიშვნელოვანია აქცენტი პროფესიული განათლების განვითარებაზე. ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატმა თამარ ტალიაშვილმა განათლების, მეცნიერებისა და კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის ერთობლივ სხდომაზე განაცხადა, სადაც საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრობის კანდიდატს მიხეილ ჩხენკელს უსმენდნენ. ინფიცირების მაჩვენებელი არის მნიშვნელოვნად დაწეული, აქედან გამომდინარე გვაქვს გარკვეული მოლოდინები იმის, რომ მოხერხდება ეკონომიკური გახსნა. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრობის კანდიდატმა ეკატერინე ტიგარაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, ამ ეტაპზე მთავრობა სჭირდება 1 კვირიდან 10 დღემდე პერიოდი იმისთვის, რომ გახსნის შედეგად მიღებული შედეგები გაანალიზოს და ამის შემდეგ ისაუბროს იმაზე, თუ რომელი სექტორი იქნება შემდეგი. ეროვნული გამოცდების რეფორმა არის აუცილებელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გამოცდები გადავიტანოთ უნივერსიტეტებში. ამის შესახებ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრობის კანდიდატმა მიხეილ ჩხენკელმა პარლამენტის კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე განაცხადა, სადაც მთავრობისათვის დობის გამოცხადების ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილის მიერ წარდგენილ კაბინეტს უსმენდნენ. მისივე თქმით, განიხილება უნივერსიტეტებში ჩარიცხვის ისეთი მიდგომაც, როდესაც რეფორმირებული ეროვნული გამოცდების ქულასთან ერთად გათვალისწინებული იქნება სხვა კომპონენტები,
როგორიც არის სკოლის საშუალო ნიშანი, რეკომენდაციები მასწავლებლებისგან, კლასგარეშე მუშაობა და სხვა. Intensivuri testirebis farglebshi bolo 24 saatshi kveqnis mashtabit chatarda 5275 kuleva testit. Mat shoris 2736 kuleva antigenis testit da 2539 PCR testit. Chatarebuli testirebis shedegad bolo 24 saatshi gamovlinda virusit inficirebis 157 akhali dadasturebuli shemtkhova. Kveqanashi COVID-19 pandemiis gavtselebidan dghemde gamovlenili dadasturebuli shemtkhovebis saerto raodenoba sheadgens 268502s. Bolo 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 607 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 262254-მდე. Სამწუხაროდ, ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 12 ახალი შემთხვევა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 3457 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 157 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 64 შემთხვევა. აჭარაში 11, იმერეთში 28, ქვემო ქართლში 1, შიდა ქართლში 16, გურიაში 10, სამეგრელო ზემოსვანეთში 12, კახეთში 4, მცხეთა-მთიანეთში 1, სამცხე-ჯავახეთში, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში კი არ ფიქსირდება ახალი შემთხვევები. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Სამხრეთში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 104 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ინფორმაციას კი სომხეთის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. მათი ვეცნობით ქვეყანაში ბოლო 24 საათში COVID-19 სამი პაციენტის სიცოცხლე ემსხვერპლა. Სომხეთში საერთო ჯამში კორონავირუსის 170506 შემთხვევაა დადასტურებული. დღემდე ვირუს 3167 ადამიანი ემსხვერპლა. გამოჯამრთელებული პაციენტების საერთო რაოდენობა კი 162098-ია. Germaniashi daqebiti skolis masavleblebsa da sabavsho baghis tanamshromlebs koronavirusis saatsinaagmdego vaktsinatsia shesatloa dagegmelze adre chautardet. Amis shetsakheb kveqnis chandatsvis ministrma Jens Spahnma ganatskhada. Akhsanishnavia rom Germaniam mosakhleobas sam jgupad daqo imistvis rom vaktsina pirvel rigshi im adamianebma miigon romlebsats qvelaze metad shjirdebat. Mat shoris 80 tsilis da meti asakes mokhalakheebma. Am etapze masavleblebi da sabavsho baghis tanamshromlobi bolo jgupshi shedien. Ესპანეთში დაპატიმრებული რეპერის მხარდამჭერის საპროტესტო აქციები მე-6 ღამეა გრძელდება. Ამის შესახებ ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, ბარსელონაში შეკრებილმა აქციის მონაწილეებმა პოლიციას ბოთლები, ქვები და ნაგვის ურნები ესროლეს. კატალონიის რეგიონალური პოლიციის ინფორმაციით, დაპირისპირების დროს 5 ადამიანი დააკავეს, დაშავდა 1 პოლიციელი. Reuters-ი წერს, რომ აქციის მონაწილეებს ეჭირათ პლაკატები წარწერით: „თქვენ გვასწავლეთ, რომ აზრი არ აქვს, ვიყოთ მშვიდობიანები.“ 32 წლის რეპერი ლოჰასელი ესპანეთის პოლიციამ ქალაქ ლერიდაში რამდენიმე დღის წინ დააკავა. მას სამეფო გვირგვინის შეურაცხყოფისა და ტერორიზმის ქებისთვის 9-თვიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. Მექსიკის საჰაერო ძალების თვითმფრინავმა კატასტროფა განიცადა, რის შედეგადაც 6 სამხედრო მოსამსახურე გარდაიცვალა. Ამის შესახებ ინფორმაციას Reuters-ი მექსიკის თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, უბედური შემთხვევა სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში მდებარე ვერაკრუზის შტატში მაშინ მოხდა, როდესაც ლერჯეტ 45 ტიპის თვითმფრინავი ემილიანო ზაპატას აეროპორტიდან აფრენას ახორციელებდა. სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარზე უახლოეს მომავალში გამოძიება დაიწყება. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ძლიერი ყინვისა და უამინდობის გამო ტეხასის შტატი სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა. პრეზიდენტის თქმით, სტიქიასთან გამკლავების მიზნით ფედერალური ბიუჯეტიდან შტატი ფინანსურ დახმარებას მიიღებს. ამასთან ცნობილი გახდა, რომ დაბალ ტემპერატურას ამერიკის შეერთებულ შტატებში 60-მდე ადამიანი ემსხვერპლა. ტეხასის შტატში უკვე რამდენიმე დღეა ტემპერატურა რეკორდულად დაეცა. მსგავსი ყინვა შტატში ბოლო 50 წლის განმავლობაში არ ყოფილა. ჯო ბაიდენი უახლოეს დღეებში ტეხასში ჩასვლასა და ის ადგილზე გაცნობას გეგმავს. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე კი დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.